და თქვენის ნებართვით ჩემოკარგებო, ახლა სტუმარი მინდა წარვადგინო ჩვენი ტელემაყურებლების წინაშე. სტუდიაში გვინდა მოიწვიოთ მუსიკოსი, კომპოზიტორი, პედაგოგი ციური მჭედლიძე. ესე იგი გადასარევი, დიდი მადლობა, ქალბატონ ციური, რომ გვეწვიეთ, მობრძანდით, მადლობა სტუმრობისთვის, ბიჭებო. Педагоги ქალბატონი შემოვიდა და პედაგოგს ფეხს დაუნაიო. როგორ არის ეს ამბავი რა? ესე იგი მოგეწონათ მუსიკა? კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. და მადლობა რომ მომიწვიეთ კიდე სასიამოვნოა თქვენ შოუში მოწვევა კიდე. გაიხარეთ, გერაცვალე, მადლობა რა თქმა უნდა მობრძანებისთვის და რავის გავისაუბროთ ცოტა გლობალურ დათმობაზე, ბირთულ ფიზიკაზე, რავის, რაზე გვესიამოვნება, მაგრამ მაინც მოდი დავიწყოთ ივერიას. დიახ, დიახ. მსახიობი ძანდებოდი. დიახ, დიახ, დიახ. ფიროსმაში. დიახ, ირინეს. მიყავი ირინე. ხათი ხელი ირინე. იქით რა უკვე პედაგოგი ბრძანდებით, ჩემო ძვირფასო ქალბატონო და საინტერესოა თქვენ თავად რა ასაკიდან დაიწყეთ ივერია? საკმაოდ პატარა ვიყავი, აი 14 წლის ასაკიდან უკვე სერიოზულად სცენაზე ვიდექი უკვე. პირველად ვიყავი რუსთავში, იყო ესეთი ანსამბლი, მე რუსთავიდანა ვარ, თვითონ ქალაქ რუსთავიდან, საქართველოს 80-ში. და ეს იყო მოსკოვის ოლიმპიადაზე გამარჯვებული ანსამბლი იყო სხვათაშორის. და შემდეგ ისე მოხდა, რომ აი ეს ივერიაში მოხდი. ყავდა ანსამბლები, ალილო მყავდა 9 წლის განმავლობაში, საკმაოდ ცნობილი ალილო, ივერონის ხელმძღვანელი ვიყავი. და რა ვიცი, პედაგოგი ვარ, საკმაოდ აი 18 წლის ვიყავი, რომ უკვე მე მოსწავლები მყავდა, ვასწავლიდი მუსიკალურ სასწავლებელში, კულტურის აკადემიაში და დღემდე მყავს, ისე რომ დატვირთული ვარ დღემდე. არის მოდი სახალგაზრდა თაობა. კი, კი, რა თქმა უნდა, ძალიან კაი თაობა, ძალიან, ძალიან. ძალიან და დიდ სცენებს ამშვენებენ, სხვათაშორის ანსამბლ რუსთავში არიან. და ვიცი, ყველა დიდ ანსამბლშია ჩემი გაზრდილი მოსწავლეები და ხარია. გადასარევი. ძალიან კარგია, მაგასაჯობია, რომ კარგი მომავალი თაობა. რა თქმა უნდა. ის და რასთავარია, განწყობა აქვს იმისი, რომ კარგად იმღერონ და დიახ, დიახ. ძალიან კარგია. ესე იგი, დავიწყოთ, გავიხსენოთ, ჩემო პაატა, ეს თქვენი ძალიან ესეთი ცნობილი ჰიტი რა. ყარაჩოხელნო, მე ჩემ სატრფოს აღარ უყარვარ. კი. სხვათაშორის ეს თქვენი დაწერილი? არა, ეს არის მედია კარტოზიას დაწერილია. და სუპირველად შევასრულე ქსოვრელებთან. ესეთი მომღერალი იყო ჯანეზაშვილი. ბატონო. ოთარი ჯანეზაშვილი არაჩვეულებრივი მომღერალი იყო და პირველად სხვათაშორის შევასრულე ამ ანსამბლში. ოთარი მღეროდა და მამღერებდნენ ხოლმე და სუპირველად დამიკრა ელდარი ჩემი გიორგის მამამ და გრიშა ქსორელმა. ნამდვილად გრიშა ქსორელმა და იქ ვიმღერე და მოეწონა ბატონ ჯემალის. ძალიან აი კაცა საქართველო. კი. და არა მარტო საქართველო. ხო, რა თქმა უნდა, საკმაოდ პოპულარული იყო. სადაც ქართველები იყვნენ, მაგრამ საქართველოში ხა ჩემ კიდე მაცულ კაცობაში რავი ყველა ამას მღეროდა ყველგან რა. ასე იყო, ძალიან პოპულარული იყო. ხო და ეხლა თქვენ მილიონერი ვბრძანდებით, ხო? კი, კი. ხალებში. ასე არ იყიდებოდა ეს კასეტები? არა, როგორ არ იყიდებოდა, მაგრამ ეს იყო აი კუსტარულად იყიდებოდა ეს, რომ ჩემამდე არ მოდიოდა რა თქმა უნდა. ჩემი იყო, კი, რა თქმა უნდა, და ჩემი იყო, რაც კონცერტებზე სრულდებოდა და ივერიასთან ხათეობით გადიოდა ხოლმე ჩვენი სპექტაკლები. ანუ გიდგენიათ ესეც რა იღბალია, რა სადმე რომ დაბადებულიყავით ცოტა ისეთ ადგილად, სადაც ის რას ეძახიან გიორგი მაგას, რომ მიდის ონორალი, შენ უფრო ის პრობლემები გაქვს ხოლმე ეგეთ ხალხსა. საავტორო. საავტორო ამბებში რა. რამდენი იქნებოდა? საკმაოდ, საკმაოდ. იქნებოდა, ეხა ვიქნებოდით მუხლის ჩოქსე, რომ იქნებ მობძანდით აქ და აი ასია. ამაში ეს არა უშავს, ჩემი მეზობელი არის ლაგოდეხის რაიონში. რა ქვია ღმერთო, გამახსენე, ყველა ქორწილში ამას უკრავდა და ტიროდა ხოლმე.
იმას ექნება რაღაცა მოგროვი აუცილებლად და ვეთქვი რომ ესე არ შეიძლება რა. ესე გალბათ ესე იგი ვახსენეთ ბოდიში ნიკოლოზ ვახსენეთ ხლა რომ ჩვენ მონოლოგში რომ ესე იგი მიკროავტობუსები უქმდებაო 2025 წლიდან მიდის. ნუ საქალაქთა შორისო. ხო, კი ბატონო, საქალაქთა შორისო და ეს არის დიდი პლატფორმა ასეთი სიმღერების. კი. ხო და მე მგონი რომ ჩვენ წინააღმდეგები უნდა რაღაც ჩამოვაყალიბოთ რომ 1 2 3 მაინც დატოვოთ. არ გამოვა. დღესაც აქტუალურია ეს იმ. რა თქმა უნდა, დღესაც აქტუალურია და სადაც არ უნდა წავიდეთ, ყოველთვის მომღერდა და ნუ თემური რო ცოცხალი იყო ხშირად გვიწევდა უფრო ხო ნუ გასაგებია ბეთონი ერთად შესრულება აბსინდა დიახ ზოგადად ამ შინა სიმღერის შინა არსე მაქვს საუბარი რა ეს ახლა წეგან როგორ აღვნიშნეთ თელმა საქართველოს მიცის რა და ნუ ასე რომ ვთქვა წარუმატებელი სიყვარულის ისტორია და ეს არ გამახსენე სხვათაშორი დარდიანი ყარაჩოღელი ქვია ამას დარდიანი ყარაჩოღელი ებათ უბრალოდ მე რატო გეუბნებთ ხალხთან რამაზე მოსავლეები ყავთ ახალგაზრდები და ეს თანამედროვე ენაზე რო ვთქვა ბავშვებს უნდა უღრა ეს სიმღერა ბავშვებო არის ლავკრაში არის ცო ბავშვები უბრალოდ აიტერეს ერთი ძალიან მაგარი კაცი იყო გურჯაანელი კაცი გურამ ბერიკაშვილი აღარ არის სამწუხაროდ ყარაჩოხელო ქონდა ესეთი ტერმინი სულ მაგას ამბობდა ხოლმე გიშდებოდა ამ სიმღერაზე აი არ არსებს და გეუბნები ერთი პურმარის განმავლობაში რამდენჯერა შეიძლება რომ რაღაცა ის ვერ დაპატეჟა მე რე ხო და აი აბა არ გიჩნობთ თქვენ და თან იმპულს მე ვიღებდი და რა თქმა უნდა მე ვიძახდი ჩემი დაწერილი არის თქო და რა ვიცი იქ კი არავის არ ჯეროდა 800 არიყო და შვენივად მოპუტკუნდი აგი დავა ეს ვიყიდე ეს ვიყიდე მე და აგი გავაკეთე ეს ამბა ხო არ გავიხსენე და ესე მაკედან მე რომ მოცხოთ და იმ ადამიანებს ვინც მართლა მაქსიმღერაზე სოლი ყავს მოყარილი სიყვარული აქვს ახსნილი აბა ერთხელ კიდე გაუჟრჯოლოთ ვენაში ძარღვები და იქნებ აბაღაც რამე გამოუვიდეთ შვენი მხრიდან შეგვიძლია შეუწყოთ ხელი შეუწყოთ ხელი ბიჭო მიდი რა გეხეთ აბა უცებ აგერ გვი აგერ გავშლი უცებ იმათი არ ვიცი მარა ამ საღამოს ჩვენც მე მგონი დავკავდებით შემო სმით კაცო დაიგრა დარბაზი სმით არ ვიცი ასე დაშხოშიანად მე არ ვიცი რა ჩვენი ერთ შეხმატკბილებულად გამოვიდა ანუ ქსოვრელებთან ნუ ბიჭებს იცნობთ ალბათ ხო იმ დენჯერ მაქვს ნამღერი და სხვათაშორის გიორგი აი ძავიცნობ ძალიან პატარაობიდან და მეგობრობთ დღემდე მე და ელდარი. სხვათაშორის ჩვენთანაც პატარა იყო რომ მოვიდა ეხა მოგვიპუტკუნდა ეს. გოგიას რაც უნდა წაიღო, წამოიღო გიორგი და სხვათაშორის ეხა კარგია, რამდენად საინტერესო როცა ბატონ ელდარს ახსენებთ ეხლა. კი, ძალიან. მიყვარს ძალიან ყველას თელ საქართველოს და მისი ვაჟი ბიჭები აგერ არჩეულებრივი ადამიანები აგრძელებენ და ესეთი მიმართულების მუსიკა მე სამაყოთ მინდა ვთქვა ახლა რა მე კი არ აღმოვაჩინე მაგრამ მე ძალიან მიხარია რომ შევძელით და წამოუწიეთ და ყურში უზი და ვისაც უყვარს იმად გასაგონათ ამბობ თორე ისინი ზვეტი რა ვიცი სათაშორის ყოველ წელს ტარდებოდა დუდუკის სახამო მაშინ ძალიან პატარა ვიყავი
და ისე იყო ხოლმე რომ გამოდიოდა გლახო ზახაროვი, ლია ზაქაიძე, ნუ რა ვიცი, გურამ საღარაძე კითხულობდა, ელდინო საღარაძე და ძალიან ცნობილი მომღერლები და ეს იყო ზეიმი ხოლმე და ყოველთვის ამ კონცერტში ვიღებდით მონაწილეობას და იქ ყოველთვის ელდარისთან და კი რა თქმა უნდა. აგი რა ახლა ეს ნიბურები და კიტრი რო იყო და შეუჭინა ზუდი. ელდართან დაკავშირებით ხო არ გაიხსნე ძალიან კლიმატიენა აქვს ხათეშურის ელდარის ელდარს კი ხათეშურის ასე რომ ყშვებიან უმუშავდებათ იმასაც კაიენი აი ზუსტად აი ამ კონცერტისთვის ვემზადებოდით ერთ-ერთი კონცერტისთვის აი ამ დუდუკის საღამოსთვის და რეპეტიციაზე დამიპარა და ერთ-ერთ კულტურის სახლში ვართ და აი ხლა გეტყვით ის სცენა სადაც ჩვენ დავჭეკით სარეპეტიციოთ აი ძალიან მაღალი იყო აქეთ ნაპირას დაიდგა სკამი წინ მაგიდა და მოპირდაპირედ მე დავჭექი. როგორც კი მომემზადეთ რომ უნდა გაგვიარა რეპეტიცია და აბა დაიწყე ელდარი მეთქი. აი ეს დუდუკი აწია თუ არა და გადავარდა სკამიანა. და ისეთი ხმა იყო. არ ვიცი და მე ხლა შიშით მივდივარ უკვე არ მინდოდა დამენახა რა. ისეთი იყვირა. სხვათა შორის ვაი ვაი ყვირის. მე თქვი ანეკრი მოიტეხა რაღაცა და მე გადავხედე ზევი და რა ხდება ელდარ მეთქი და ყამიში გამიტყდა. ესე იგი მე ცხოვრებაში არ დავაწყდა. ვალი მაგთან ისეთი ყამიში იყო ციურიო რომ ცხოვრებაში არ მქონია ესეთი ყამიში მითხრა. და დღემდე ვალი მაგ კაი ყამიშის მამაშენთან. და არაფერს ადარდებდა მარტო მაგას. სვათიშურის ეს ის არის ხო შენ რო გირეკავენ ხოლმე ბიჭები თულად რო იშოვება და სადაც საზოგადოებრივ ერთთავად რო დამარბენილი ბაღაზიებში ზოგი მიდის ჯინსები ფეხსაცმელი მე დავეძებ ყამის რა და ყველაზე კაი რომელიც იყო ის ყამიში გავუტყდა თან ძაც გონია რომ ნეკნი გავუტყა აი თან ერთად მე ჩივნაო მითხრა სვათიშურის ინგლისურად როგორ არის ყამიში კი კი ყამიში იცი რა მე მართლა გუწრფელად მინდა რომ წარმატება გისურვოთ და მადლობა გითხრათ რომ რუსთავიდან ჩამობრძანდით მოწყდით იმ პატარა საყვარელ ადამიანებს რომლებიც მომავალი მუსიკოსები არიან და ჩვენ ქვეყანას ეს ნამდვილად ჭირდება ნებისმიერი მიმართულებით მშვიდობას გისურვებთ პირველ რიგში და ისე ვერ გაგიშვებთ მე ჩემი ახირება იყო პროდიუსერებს ხოვე და ნიკას რა თქმა უნდა პაუზი არის უკაცრავად ერთ-ერთ არხზე მოვისმინე თქვენი ახალი სიმღერა შაქრო და ზაქრო ხოდა ძალიან მაგრად მომწონს ზაზა გოჩიტაშვილმა გააკეთა მინუსი ზაზა გოჩიტაშვილი რო არ ყავდეს ზაზა ეს არის არის ვერ ვიშოვი რამდენი კონცერტები ყველაფერი ოქრო ადამიანი ნამდვილად და მეერე დავდივარ სადაც და გიტარა დამიკრა ხვიჩამ სხვათაშორის თავისი სურვილი იყო რომ დაეკრა ხვიჩამ დამიკრა გიტარა საქრო შაქროს დავიბატებ და ჩვენ არა ისეთი გემრიელად მღერით რომ მინდოდა რომ დღევანდელი თქვენი სტუმრობა აი ამ სიმღერით დამემთავრებინა თან რაღაცნაირად შემელამაზებინა და მოცეკვავეებს დაგახმარ თქვენი შნება სიამოვნებით სიამოვნებით უფრო ისეთი გამოვა იმედი ძალიან კაი სიამოვნებით 2-3 ავტომობილი ყავს მოყვანილი და იცეკვებენ 2-3 ავტომობილი შახრო ჩვენი სტუმარი იყო არაჩეულებრივი ქალბატონი უნიჭირესი მართლა ესეთი სიმღერა იყოს უპატარა ნაწყვეტი ჩემოგიოთ ძიფაზე ტელემაყურებლებო რომ რამდენ ვინმეს გაახსენდებოდა კი ახალგაზრდობაო ჰო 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 ბაშირა ეშხიანი ქალები იყვნენ კიდე კარგი ხო